ეხლას მოვიშარათ კეთებთ აბადოქს ესეთი რაღაცეების. ეს უნდა გავიკეთოთ აი ასე. არ ჩამოგვივა წყალი, დაგჭირდება ზეთოვანი საშუალება. ესეც ასე. ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი, ახლა უნდა წავიდე და დავიბანო. მოვედი. წოდებ თვალში, იმიტომ რომ თვალი ყოველთვის მიღიზიანდება. აუცილებლად ხელით ვიტან ტონერს, იმიტომ რომ არც ერთი წვეთი არ უნდა დაგვეკარგოს. ბოლოს აუცილებლად იმისთვის, რომ ჩვენი დუჩები გამოიყურებოდეს ეს ულამაზეს, სად იყოს ჩაფუმფულებული. აუცილებლად უნდა დავიტენიანოთ კარგად. წავედი ახლა დავიცინე.